ეგ არის. მოიცა აქ ჩამოსაწევი სადა. ო, ჩემი კაი ტიპია, ჩოგჯოგ აქ. ოი, ჩეჩობეძავნი, ვარ ეს. ზუდუ ბანდა, მოგესალმებით რაფტის შემდეგ ეპიზოდში და დღეს თუმრად ყავს ბატონი დათუნა. მოგესალმებით. გამარჯობა, შენი არხი სად არის? აღწერაშიო. ჩემი აღწერაში რამდენი გამოწერი მოკლია 1000-მდე? 3000-ში. დათუნას 3000 გამოწერი აკლია 100-მდე. იქით 1 2 3 და მეოთხე გვინდა და 3000 გამოწერი უნდა მოემატოს დათუნას ამ ვიდეოდან და არ დაგავიწყდე ჩვენი სპონსორია Max Power-ი, ჩვენ წადი კომპიუტერთან დაჯექი. გინდა დაგალევინო. მაპავერი. გინდა დაგალევინო. მიდი ძმა. აბა ერთი. ერთი კლუბი. ოი, მე და დათუნამ ცოტა ვითამაშეთ და მოვკვდით ორივე, მაგრამ რაღაც რაღაცები მოაგროვეთ და ეხა აი ამ დიდ კუნძულზე უნდა ავიდეთ. კუნძულზეც ვიყავით გადმოსულები, მაგრამ დათმა ეგრევე გააგუშა მატონზე ძმა. მოდი, ირემი არ არის ეს ბიჭო, ბოუსისებით დავხარჯო. ის არის ვის მოპარა ბიჭო. ოპა, ეგ არის. არაფერს გვაძლევს? გავატყავო, მოიცა. ვერ გაატყავებ. Station 4-6-2 და მოაქეთ. Ranger Station-ზე. Так, оп, оп, оп. ეს დიდი და თვია? რაღხელა, გამო. ხა, მომდევს. ჩოგ. ჩოგ. ამას გვერდი რამენაირად უნდა აუაროთ. არ მოკვდე. ჩემთან მოდი ის თუ შენ. ვახ, მოკლი, რამეზე ადი. ხო არ მოკლათ. მოკალი. ო, მე მგონი მოკლათ. მოკვდი შენი რამდენი ვურტყით. მოკვდა. გააყავებრად ეს რასაც იძლევა, ამით შეგვიძლია ის არ მორი დაგკრაფტო. საჭმელი დათვისთავი მაგ, დაიცა. აუ დათვისთავ მომე. მოიხედე. რომ სტეიშენზე მივიდოდით და სად მოვედით? აი, ხიძე დათო. Let's go. ასაცვლის? კაჟადა. ჟუ. და ასობგერა. გადავასვა. ბატონო? ჟუ. ვახ. ვის უკნევ ბიჭო? სპიარი გამიტყდა. ვეღარ დავდივარ. დაი, წამო, შო. გამიტყდა სპიარი. ყურადღება გადაეტანე პროსტა ირბინე. მიდი. მოიცა 1 2 ვახა ვაცილე. ეგარი. მოვიდა. ეს ხიზე გადმოვა? არა. ვახ, ზევით არ მოყვეს. მალე მოვიდა. პირველ სტეიშენთანაც მოვედით მეგობრებო, დავაიქებ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, თუ გინდათ რომ შემდეგი ეპიზოდი მალე დაიდოს და რა გვაქვს აქ აღარ მახსოვს, ნამყოფი ვარ. ოპა, ეს ნოუტი. რა ჩამოწიე? I don't know. ეს პირველ სტეიშენზე ვიყავით ჩოგჯოგ, ეხა გვინდა მეორეზე გადასვლა. სამ სტეიშენზე უნდა მივიდეთ, ნახე? ეს რანაირად ხა? შემდეგი ესეთი კოშკი უნდა ვიპოვოთ. ნახე, ეს რა ვიპოვე? მოდი აქ, ჩამოდი. ძრავი შეგვიძლია ბენზინით მომუშაოთ. ბანდა. ეს რა პოზაში დგას, ბიჭო? What the? ძმასთანში ერორი დაარტყა. ოპ, ახალ სტეიშენთან მოვედი დათო. ლავა 1 2 3 4 დათო არ ჩავარ. ვახ, 5. გადავედი. მოგზდევს, დათვი მოგზდევს. 1 HP ხარ, აგაყენებ. დამეოდე, მოვდივარ. გვინდოდა ძმა და სტეიშენთან მოვედით. აა, და დათვრო ვიპოვით მერე მესამე სტეიშენთანაც, ავალთ? თუ ეს ის არის, სადაც გადმოსვლა გვინდოდა. ოპა. დაიპოვე. ტელევიზორი. ზაგ ვიცხოვროთ. ორი უკვე გავაკეთეთ, ხო? ეხა გვინდა მესამე. მესამე სად არის? აა, ადი კრიშაზეც. ე, რაღაც აუგე, ბიჭო, რამდენი რაღაცა იყო. რა იყო? მომეც, ე. ამოდის. აა, საჩო კრისბოქსი, მომეც. ჩოგჯოგ რა მოვა შენი აზრით? აუ, ორი ტოსი წითელი. ოპა, თეთრი დროშა. მესამე სად არის ხა ე? Many minutes later. აი, მე მგონი ან იქით. დავიხალე. კარჩე, ორი ვიპოვე. მოდი, პროსტა სად უნდა ჩავულაგოთ ხა ის ბლუბერიები? დაიცა. დინავს ჩუმოთ. ჩაიკოზე. აა, მეორე მხრიდან უნდა მივიდეთ. ეს ერთად ყმაში კლავს. არი ბიჭო. ეს მართ არა არის, პირველად ვნახე. მიცმა. მოიცა რა მისაღება არ შეგვიძლია? არა, უცადებ. აი დროპი ჩოგჯოგ, მოდი. ეგ არის, ჩავალაგე. ვახ, მოდი. რა მხელა ეს ჩობელცა? შედი ნიკა, მე შევდივარ. მე მგონი ვიპოვე. ე. ესა ვიპოვე. მაჩეტე მაგ. მოიცა, ძალიან დიდ კრეიტს ხსნი, დაიცა. ოპა, ეგ არის. ვა, რამდენი რამე ავიღეთ, როზე მოვდივარ. გამომალე. მოვდივარ. დრომეწურება, ფორტი მოიარჩი ვარ. აა, მაჩეტე მგონი ბიჭო, ეხლა უნდა დავკრაფტო. სად არის აბა მაჩეტე? უნდა დავარეს. აა, ხელში მაგ. აგე. Let's go hunting. ჩვენ გვინდა ეხლა მეორე სტეიშენი. არა, მეორე სტეიშენი არა. ჩვენ გვინდა მეოთხე? მეექვსე, აქეთ არის. არა, მეექვსე. მეექვსე არა. კი, მახსოვს, წამო იკაჟა და იდგა. ო, იმენა ძლივს ვიპოვეთ. კიდევ კაი, ბრატ, გავიყავით, ვაფშე სხვაგან მივდიოდით.
ვახ რაბნელა ვერ აი ეს გამიჩეხე ერთ ჩემო ძმაო მიდი იმენა მცელავი ხარ ნოტი აიღე Papa, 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 papa. Same station, tan movedit megobrebo. Ey, zevit krishaze lutsxeda ukve unaxvide. Ari sadari, brat. Egari. Moitsa ak chamosatsevi sada. Oh, chemi kai tipia, chokjog ak. Oy, chechobezagli, vasi. Chamosatsevi sada. Ai, es gausna. Me same zgvak. Amas ra unda. Erze tamode, ki yoma gachatavi, ha. Aves gvizma kasleba mgonni zma. ახალი კოორდინატები ჩოგჯოგ აი ხა იხედე ლუთი აი შეგიძლია დაითრიო მე მე გაიტო არ შევფრინდე ხა მიდი რა იდოს ვა დეკორაცია აბა რა გამოვა მოდი მოდი ეს შენ გახსენი აჰა დავაი 1 2 და 3 კიდე დროშაო ძმა რა დროშებს გვიგდე პაუზა მე მაქს პავერი გადავისხი დალევა არ მყოფნის უკვე ზედვის ხა მაი გად ბუმ შენ ბიჭო მაჩეტე დააბრუნე მაჩეტე დააბრუნე კაპიტანს მაჩეტე დააბრუნე მოკვდები ელა ჩაოლო. ვახ, მეც ნოდი. მეგობრებო, დალაიქებ არ დაგავიწყდეთ. არხის გამოწერა, დათუნას არხიც აღწერაში არის. 100,000-ზე ძალიან მალე ავა და დავეხმაროთ. აი აქიდან მე მგონი? აგე რა გამყოფი, მოდი. გაყავი მე რე ძმა, 2 გაყოფილი 2-ზე? 22. კოჩა, შეგენაცვალე. 10 გამოვაკლოთ 6? 16. შეგენაცვალე. გამოდი ლოყაზე უნდა გიჩქმით. მოიცა? აი მეპოვე. აქ აქ ხო. ჩადი. ვсё, კარჩე, ახალი კოორდინატა. აა, აქ არ გვაჩვენებს ახალ კოორდინატს. აი, კარავან ტაუნში მივდივარ. რა გიჟები ვარ და ამ ხელ რაღა დავათვალი. ცვეჩი, მთელი კუნძული დავათვალიერეთ. ზეპირად ვიცით სადრა დათვია. ეს მაქე მოიცა? ნიკა, ნახე რა. ვაა, ვაა, მოუსვი, მიდი, გადი, მოუსვი. არაფერს ვერ ვარ. რა მივდივარ, ღუზაა ჩაგდებული, ბიჭო. არა ბიჭო, ხარიც გვიბერავს წინიდან ძმა, იმენა სახეში გვიბერავს და ვერ გავდივართ. აი გავიდე. აა, მიდი, მიდი, გეჭიროს, გეჭიროს, გეჭიროს ცოტა რომ გვერდზე გავიდეთ და ეგა. მიდი. ეგ არის, მე მგონი გავედით. არაფერს არ შვება, ნიჩაბი, არაფერს არ შვება. არ შვება ძმა, ნიჩაბმა როგორ წაიყვანა ეხა ამ ხელა ის. პროსტა შენ თუ გაჩერდები, აღარ ივლის. ერთი ძრავი შენ ხარ. ეი, ეი, ვეღარ მივდივართ, დავეჯახებით, დადექი. მიდი, მოუსვი. დაიცა, ეხა მე ვიჩალიჩებ. ბიჭო, ძრავი როგორი კრაფტება, სად არის? აა, ფიულ. მოიცა, მოიცა, დასარესერჩებელი. ოე, მაჩეტე გვაქვს, ფიულ ტანკი გვაქვს და ფიულ ფაიფიც გვაქვს. პროსტა ეს როგორ კეთდება აზი არ ვარ. მაჩეტეს დავარესერჩე და უკვე დაკრაფტვა შეგვიძლია. ჰეი, დანა ჩანგალი, ბრატ, მაგიდაზე მოდი აქ. ეს შენი მაგიდა. დაჯექი ძმა. ეს ვინჩესტერი თევზი მიირთვით აიღე. აუ რაგემნი გემს აუ აუ კიდე დროშა რო იყოს ძმა გავდივართ. 1 2 და სკამი ბრატ. 21 დღეა მეგობრებო უკვე და უკვე ბევრი რაღაცა მოვასწარით. გასარკვევი გვაქვს აი ესენი როგორ დავაყენო. აქ უნდა დაყენდეს მე მგონი ახლა ეს ტრუბა. ოპა. აჰა ეგა. მოიცა ეხა? აა დანარჩენებიც უნდა შევაერთოთ ხო? აი, ყადაო, ბენზინო, ვიცი რამდენი დავიღე ნიკა იქა. დღეს ისულ ეს იყო მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ. დალაიქება არხის გამოწერა. როგორც ჩემი ასევე დათუნას არხის ლინკი აღწერაშია. 100,000-ამდე 3,000 აკლია და მოკლედ ზარი გააქტიურეთ, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ეპიზოდი და არ დაგავიწყდეთ ჩვენი სპონსორია Max Power. გასინჯაო კიდე. Power? აი, ერთი ყურს.